ზაფხული და ზაფხულის ნაწილი მიმდინარეობდა 200,000 მოქალაქის ხელმოწერის სისტემით, რომ ავირჩიოთ 150 კაციანი პარლამენტი. ამას დავუვათ, რომ ეს საკითხი დაყენებული ხო თუნდაც, ამიტომაც გადავიდა. მოგესალმებით, როგორც ყველას კარგად მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტში უკვე რამდენიმე თვეა დევს კანონპროექტი, რომელიც 200,000 მოქალაქის ინიციირებით არის და ხელმოწერით არის შესული პარლამენტში, რომელიც ითვალისწინებს საარჩევნო სისტემის ცვლილებას, გულისხმობს მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას და პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. ამ კანონპროექტს გავლილი აქვს აბსოლუტურად ყველა განხილვის ეტაპი. სახალხო განხილვის ეტაპი და პარლამენტის განხილვის ეტაპი. ანუ ჩაქუჩი დარწმულია და გაცხადება გაკეთებულია, რომ კანონპროექტი განხილულია. ერთადერთი რასაც ახლა კანონი ავალდებულებს უკვე პარლამენტს არის აი ამ კანონპროექტის კენჭისყრაზე დაყენება. მაგრამ ქართული ოცნება ამას კატეგორიულად არ აკეთებს და ერთადერთი მიზეზით. მათ ერთი ის რომ არ უნდათ საარჩევნო სისტემის ცვლილება, მაგრამ იმავდროულად ხვდებიან რომ 200,000 მოქალაქისათვის ახლა ვარის თქმა პოლიტიკურად წამგებიანია. ამიტომ ყველანაირად ცდილობენ რომ თავიდან მოიშორონ ეს კანონპროექტი და გადაულოცონ საკონსტიტუციო კომისიას. ისინი უბრალოდ ატყუებენ საზოგადოებას რომ თითქოს ამის უფლება აქვთ. მათ არ აქვთ ამის უფლება, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი განხილვის პროცესში აღარ არის. როგორც გითხარით, ის განხილულია, ამიტომ კანონი ითხოვს მის კენჭისყრაზე დაყენებას. ჩვენ დემოკრატიული მოძრაობა და მთელი ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი უნდა გითხრათ, რომ არ ვაპირებთ მივცეთ ხელისუფლებას საშუალებას ასე მარტივად მოახდინოს 200,000 მოქალაქის ნების იგნორირება და ამიტომაც ვაცხადებთ, რომ თუ უახლოეს საპარლამენტო სხდომაზე ეს კანონპროექტი არ დადგა კენჭისყრაზე, მაშინ ჩვენ ყველანი ერთად მივმართავთ სარჩელით საკონსტიტუციო სასამართლოს. უნდა გითხრათ, რომ აი ამ ხელისუფლების სურვილი ახლა გადაისროლოს და მოიშოროს ეს კანონპროექტი, თავიდან მოიშოროს, იმდენად უხეში კანონდარღვევით ხორციელდება და იმდენად ამის უფლება მათ არ აქვთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ არ გაუჭირდება სიმართლის დადგენა და იძულება ხელისუფლების, რომ მათ უნდა კენჭისყრაზე ეს საკითხი დააყენონ. მაგრამ თავარი აქ მაინც სხვა არის და სხვა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თუ ჩვენ ახლა არ ვაიძულეთ ხელისუფლება პატივისცეს აი ამ 200,000 მოქალაქის ნებას, რომელმაც კანონპროექტის ინიციირება მოახდინა. მაშინ ჩათვალეთ, რომ ის კანონი, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს აძლევს უფლებას იყვნენ ჩართულნი კანონშემოქმედებით პროცესში, იყვნენ საკონსტიტუციო პროექტების ინიციატორები, უბრალოდ ფარატინა ქაღალდად გადაიქცევა. და ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ უმნიშვნელოვანეს სეგმენტში ჩვენ უბრალოდ ქვეყანა დემოკრატიაზე ვიტყვით ვარს. ამიტომაც ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ვაიძულოთ ხელისუფლება პატივისცემს 200,000 მოქალაქის ნებას, დააყენოს კენჭისყრაზე აღნიშნული კანონპროექტი და იქ გადაწყვიტოს, დაუჭერს მას მხარს თუ ვარს ეტყვის 200,000 მოქალაქეს და ამაზეც პოლიტიკურ პასუხისმგებლობას აიღებს. დიდი მადლობა.